ეს ჩამოყალიბდა ოფიციალურ დაბინძურებაზე, რომელიც ორი კონტექსტ კულტურას აკავშირებს. მის ერთ-ერთი ძანაკარი არის სალომე ჭერიძეს, გადაწყვიტა რომ მიუხედავად პანდემიისა ჩამოსულობა საფრანგეთში საქართველოში და გაიზარდა სინამუშეობები, რომელიც ასახავს ოჯახის ისტორიას. და თუ შეგვიძლია დავთვალოთ რამდენიმე ნახატი ახლა და გავაცხადოთ სალომე ჭერიძეს. ერთ-ერთი იყო ბებია ჩემი ლინეთ ჟანიო და ესე იგი ყველა დედმა მიშველი ვინც იმერეთში ცხოვრობდა ყველამ რაღაცა საოცრება დაუტოვა საქართველოს როგორც აგროკულტურის განვითარების შემოიტანეს ყავილოვანი კომპოსტები ფერადი რომელიც არ იცოდა საქართველოს იმიტომ შეგვაქვს წერილები როგორც არის წიცებული რომ ნამდვილად შემოტანილია ჩემი დიდი ბებია როგორც წერს მის შვილს რომ შეიძლება გამომიგზავნოს საფრანგეთში თესლებია ნერგები იმიტომ რომ რუსული თესლები ახალსაც და ისინი გზავნიან ამ ყოველთვის და ახალი ბებია ჩემი და ბაბუა ჩემი და აქტივებია ბებიის ყოველ წერილებით ფიქსდება რომ ეს ასე იყო და ნუ აღორძინეს იმერეთი იმით რომ არაერთი პარკი ერთ-ერთი არის ირინეს ბაღი რომელიც არის ძალიან ცნობილი მამაჩემის ბიჭის აშენებულია და ნუ დღეს იმერეთში ზეთაფონში ამაყობენ ამ ირინეს ბაღი იმით რომ იყო არა ჩვეულებრივი მცენარეებით ლაშას დეკორატორებით ცებნე რამ ოჯახში გაშენებული სალონის ნამუშევარი და ყველაზე აღსანიშნავი რომ ყველა ნახატი მიუხედავად ზოგის სემდიანობისა მაინც გადმოცემს რაღაც გადებით ემოციებს ზუსტად ისეთივე პერსონაჟია სალონის ცხოვრებაში როგორი ნახატების რომელი ნახატი არის თქვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი და რატო თუ გაქვთ გამოჩენა? ყველაზე მძიმე ჩემთვის, როგორც ხატვისთვის, იყო დასახატათ ეს გულაგის ცელი. იმიტომ რომ მე უნდა გადმომეცა ის ემოცია, რასაც გწნობდა ფრანგი კაცი, რომელიც არ იყო თვალები, რა თქმა უნდა თვალები და ფრანგი კაცი, რომელიც არაფრის შუაში არ იყო, დანაშაული არ ქონდა, იყო ძალიან მშრომელი და კარგი მამა, კარგი შვილი. წაიყვანეს, როგორც მე ღამის სამსახურში ის ხალხთან და მას აუხსნეს ეს არის დამნაშავე იმიტომ რომ ის არის ფრანგი და მასაც ფრანგული პასპორტი გადაასახლეს შუა აზიაში მისთვის უცხო მიწაზე გულაგში სადაც ძალიან ძიმე ცხოვრები ცხოვრობდა და როგორ გარდაიცვალა ჩვენ ცხოვრები არ გვაქვს მიუხედავად იმისა რომ მე მაქვს გულაგები რომლებიც იყო ყველა არასაკუთრო ორგანიზაციები მოწერა თხოვნის საკითხი თუ არსებობს ესეთი ორგანიზაციები რაც ძალიან კარგი და ეხმარება ეს